ცაფხულის დადგომასთან ერთად მზე დღითი დღე უფრო მწხუნვარი ხდება და იზრდება რისკი, რომ მზის სხივების ალერგია მივიღოთ. ალერგია მზეზე შეიძლება 20-30 წამში განვითარდეს. რისკ ჯგუფებში ისპირები არიან, რომელთაც ენდოკრინული სისტემის დაავადებები, ღვიძლისა და თირკმელების პათოლოგიები და იმუნური სისტემის სხვადასხვა ტიპის დარღვევა აღენიშნებათ. თუმცა არსებობს განსაკუთრებული ნივთიერებები, რომლებიც მზის ულტრაიისფერი სხივებისადმი მომატებულ მგრძნობელობას განაპირობებენ. ფოტოტოქსიკურ რეაქციებს ბევრი ნივთიერება იწვევს. მნიშვნელოვანია იცოდეთ, რომელია ეს ნაერთები და რომელი პროდუქტები შეიცავს მათ. მზის ალერგიის მაპროვოცირებელი შეიძლება გახდეს ჰიგიენის საშუალებები, ანტიბაქტერიული საპნები, კოსმეტიკური და პარფიუმერული ნაწარმი, ლოსიონები, სუნამუები, ოდეკოლონები და დეზედორანტები, ასევე ტუჩსაცხი, ისკრემები, რომელთა შემადგენლობაში შედის ნიგვზის ცხიმი, კამის, ბერგამონტის, კრაზანას, ციტრუსებისა და სხვა მცენარეთა ეთერზეთები. რამდენადაც არ უნდა გაგიკვირდეთ, მზის ალერგია შეიძლება მზისგან დამცავმა საშუალებებმა გამოიწვიოს, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ მასში პარაამინობენ ზონის მჟავა და ბენზოფენონები შედის. მზის სხივებზე ალერგიის მიზეზი შეიძლება გახდეს ზოგიერთი საკვები დანამატი, მაგალითად დამატკბობლები. ფოტოსენსიბილიზაციას ასევე იწვევს ტატუ, რადგან მისი გაკეთების დროს ნივთიერების სახით კადმიუმის სულფატი გამოიყენება. მზის ალერგია შეიძლება გამოიწვიოს საყოფაცხოვრებო ქიმია, მაგალითად ნაფტალინის ბურთულებმა, სამკურნალო პრეპარატებმა. არის მედიკამენტები, რომელთა მიღების შეწყვეტიდან გარკვეული დროის გავლის შემდეგაც ულტრაიისფერმა დასხივებამ შესაძლოა ალერგიული რეაქცია გამოიწვიოს. ეს იმიტომ, რომ ზოგიერთი მედიკამენტის შემადგენლობაში შემავალი კომპონენტები ადამიანის ორგანიზმში, მათ შორის კანში ცხოვრდება, ქსოვილები და ნელა გამოიდევნება და მზის სხივებისადმი მომატებულ მგრძნობელობას იწვევს. მზეზე ალერგიის გამოვლინება სხვადასხვაგვარი შეიძლება იყოს, იგი ადამიანის ასაკზე, გარეგან და შინაგან მაპროვოცირებელ ფაქტორებზეა დამოკიდებული.